რაც დრო გადის, სამოქალაქო პროტესტის ყველაზე აქტიური გამოხატულება სულ უფრო მეტად იძენს ქალის სახეს. არა მარტო იმიტომ, რომ ისინი ყველაზე მეტად აქტიურობენ, არამედ იმიტომ, რომ ყველაზე მეტად ზიანდებიან. გავრილობის განპროტესტებელთ თითქოს ბედისწერად ექცათ გავრილობის მასპინძელი ხელისუფლების მიერ ქალების და განსაკუთრებით გოგონების მიმართ გამოვლენილი ძალადობა, რომლისგანაც მძიმე ფიზიკური ზიანის კვალი რჩება. ამჯერად ასეთ მსხვერპლად სამოქალაქო აქტივისტი და ჩვენი ტელევიზიის გადაცემა პლატფორმას წამყვანი თათუშა არველაძე იქცა. ყველაფერი კი მოსკოვისადმი კუდის ქიცინის და გავრილოვის მიერ რუსულ-ქართული ძმობისადმი მიძღვნილი ყანწის ბოლომდე შეუსმევლობის გამო მოსკოვის მჭუნვარების და ოფიციალური თბილისის უხერხემლობის მორიგ გამორინებას მოყვა. რატო გვეჭიდავენ? რატო? ოპოზიციური პარტიებისა და სამოქალაქო აქტივისტების აქცია პარლამენტის უკან მას შემდეგ დაანონსდა, რაც აბაშიძე კარასინის გამართული მორიგი შეხვედრის დეტალები გახდა ცნობილი. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ირწმუნება, რომ შეხვედრაზე კიდევ ერთხელ დაფიქსირდა მათი პოზიცია, რომ 20 ივნისის აქციის მონაწილეები ნაციონალისტური ჯგუფების წევრები იყვნენ და უკმაყოფილებაც გამოთქვეს მათ არასათანადო დასჯაზე. აქციის მონაწილეებს, რომლებმაც ჯერ კიდევ ერთი წლის წინ რუსი კომუნისტი დეპუტატის მასპინძლობის ფორმის გაპროტესტება პარლამენტის უკანა შესასვლელიდან დაიწყეს, უშინაც იმავე ადგილზე სურდათ წარწერების დატოვება, რომ რუსეთი ოკუპანტია და ხელისუფლება მათი მოკავშირე, თუმცა ამ მცდელობას ცარიელ პარლამენტთან მობილიზებული ძალოვნების განსაკუთრებული აგრესია მოჰყვა. სამართალდამცველთა მოქმედებების შედეგად რამდენიმე აქტივისტი დაშავდა. მათ შორისაა თათუშა არველაძე, რომელმაც ხელი დაიზიანა და ღია ჭრილობის გარდა ტრავმატოლოგიური დახმარება დასჭირდა. სამოქალაქო აქტივისტი იმ პოლიციელების წინააღმდეგ, რომლებიც გუშინდელი აქციის დაშლაში მონაწილეობდნენ, სარჩელს ამზადებს და თვლის, რომ პოლიციამ ძალის გადამეტებით თავისუფალი აზრის გამოხატვის უფლება შეუზღუდა. 20 ივნისი გამოყავს თითქოს ეს იყო ნაციონალისტების პროვოკაცია და აღარ განმეორდება და რაღაცნაირად ბოდიშს სითხოს რუსეთისგან საქართველო. აქტივისტების ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ ეს გაეპროტესტებინა სტენსილების დახატვით დროებით ღობეებზე და ასფალტზე. ისე ტრადიციულად, როგორც აზარალებენ ხოლმე აქტივისტებს, მეორე ხელით ვეყრდნობოდი მანქანას, რა დროსაც ჩემთვის ყველაფერი დასრულდა, იმიტომ რომ თურმე დახურეს კარები ძალიან ძლიერად, მოარტყეს მთელი ძალისდაღონით ეს კარები და მე ჩემი ხელი ჩამყვა. ყველაზე ირონიული რაც ამ საქმეში არის, პოლიციის სამართალდან დამიკავშირდნენ და მითხეს, რომ ჩემს წინააღმდეგ დაიწყო 173 მუხლის საქმის წარმოება, რაც გულისხმობს დაუმორჩილებლობას. ეს კი სამოქალაქო აქტივისტი სოფო კუჭავაა, რომელიც მაშინ დაშავდა, როცა თავისი ხმის დასაცავად ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან გამართულ აქციაზე მივიდა. ის ფიქრობს, რომ ქვეყანას ტრაფინაბიჯებით უახლოვდება საბჭოურ წარსულს, სადაც ხელისუფალი განსხვავებულ აზრს არასდროს ეტყობა. ყოველ ჯერზე, როცა გამოვთქვავთ პროტესტს იმაზე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, იმაზე, რომ რუსული ჯარები საქართველოში არ უნდა იყოს და იმაზეც, რომ რა ვიცი, აი აქ რამდენიმე კილომეტრში მათი ჯარები დგას და ყოველ დღე პრაქტიკულად მცოცავი ოკუპაციის პირობებში ვცხოვრობთ, ამის თქმის შემდეგ ყველა ჯერზე გვარბევენ. დღემდე ესე გრძელდება, ხედავთ, რა ვიცი, ბოლოს ცესკოსთან დარბევის მსხვერპლი ვარ ერთ-ერთი, რომელსაც ხელი მოტყდა, მაშინაც 20 ივნისაც მსხვერპლი ვიყავით, იმიტომ რომ რავი, მაგდენი გაზი რაც ყლაპებდა ცრემლსადენი რაღაცა ბალონები და რავი რეზინის ტყუები, დათვის ტყუებიც კი მოგხვდა ამის. არ ვიცი როგორ გითხრათ, ვერ ვიხსენებ ემოციების გარეშე ამ ღამეს, იმიტომ რომ ჩემი აზრით მანდ გადაწყდა ამ ქვეყანაში ამ ხელისუფლების ბედი. ძალოვანების აგრესიაზე საუბრობენ აქციის სხვა მონაწილეებიც. არ მოსწრებიან, თუმცა მათ წარმოსახვაში სწორედ ასე იქცეოდა საბჭოთა მილიციაც, რომლებიც არა კანონს, არამედ მართველის ინტერესებს იცავდნენ. ასე ფიქრობს ანა ლეთოდიანიც, რომლის მამამ ერთი თვალი აფხაზეთის ომში, მეორე კი 20 ივნის გავრილოვის ღამეს დაკარგა. იმ აქციაზე, სადაც დუმის დეპუტატის დასაცავად ხელისუფლება პოლიციას საკუთარ ხალხზე გალაშქრება უბრძანა. კანონი არ გვიკრძალავს ჩვენ დროებით ღობეზე სტენსილების გაკეთებას, თუმცა პოლიციამ, რომელიც რეალურად ასრულებდა
საბჭოთა მილიციის როლს გუშინ გოგა მემანიშვილის ხელმძღვანელობით და გვაკავასრულით აბსურდული ბრალდებით. ჩოჩქოლის დროს ნათია გაიყვანეს ჩემი მეგობარი და თავიდან ვიფიქრა რომ უბრალოდ ამ ამბავს მოარიდეს და სადმე გვერდზე გაიყვანეს. მაგრამ რო დავაკვირდი რომ ხუთი პოლიციელი თუ ექვსი პოლიციელი ნათიას მიათრევს, რასაც ქვია, გავეკიდე იმისთვის რომ მიშველობოდი ნათიას. დავსვი რამდენიმე კითხვა, რაც მან ვერ მოითმინა და გასცა ჩემდაკავის ბრძანებაც. ხელი მომიგრიხა პირადად გოგა მემანიშვილმა, დააკავეთ რომ მიმათრია გოგა მემანიშვილმა მანქანასთან. აქტივისტებმა არაერთი წინააღმდეგობის მიუხედავად, წარწერები პარლამენტის შესასვლელთან აღმართულ ბარიკადებზე და გზის სავალ ნაწილზე მაინც გააკეთეს. თუმცა გაბრაზებულმა ხელისუფალმა, რომელსაც მოქალაქეების მოსმენა უშინაც მოუწია, მისი წაშლა გადაწყვიტა. წაშალეს კიდეც, თუმცა ადგილს პროტესტის კვალი მაინც ეტყობა. ნაცარნა წარწერები წაშალონ იმ განწყობებს, რომელიც არის იმ აქტივისტებში, მოქალაქეებში, ვისაც მიუღებელია აი ეს განცხადება, რაც ჩვენ მოვისმენთ, რომ ქართული სახელმწიფო უნისონში საუბრობს რუსულ სახელმწიფოსთან ერთად, ამ განწყობებს ვერავინ ვერ წაშლის. ვერც ის მოახერხეს, რომ საბოლოო ჯამში ხელი შეეშალათ ამ პროტესტისთვის, ბოლოს მაინც მოუწიათ გაწრევა და მაინც ყველაფერი ის, რაც მოქალაქეებს უნდოდა და აქტივისტებს იმღობეზე დაიწერა. ამიტომ აბსოლუტურად ფუჭია ეს მცდელობა, რომ აი ამ უკანონო გზებით ჩაახშო ის ლეგიტიმური პროტესტი, რომელიც ხალხში არსებობს. ხელისუფლებაში დღეს ყველა დუმს მოლაპარაკებების ფორმატის გაუქმება, რომელსაც შედეგი წლებია არ მოხოლია სამოქალაქო აქტივისტების და ოპოზიციის ერთ-ერთი მთავარი დღის წესრიგი გახდა. მიზეზი მარტივია: თავის დროზე ეკონომიკური მიმართულებით შექმნილი მოლაპარაკებების მაგი და არაერთხელ გამხდარა პოლიტიკური მანიპულირების საგანი და არავინ იცის საჩადო მორიგი ნაღმი რუსეთმა.